კულინარიული შოუ სავსე ოჯახი ახალ სეზონს იწყებს. გადაცემა მაყურებელს ახალი წამყვანი დაუბრუნდება. Ცნობილ და ყველასათვის საყვარელ გურულებს კულინარიულ შოუში მაყურებელი ისევ იხილავს. Ახალი ამპლუა, გემრიელი კერძი და მომზადების პროცესში ნაამბობი საინტერესო ისტორიები. Სავსე ოჯახი აღნიშნულ ნიშას ისევ შეინარჩუნებს. Გადაცემა ეთერში ახალი წამყვანით ბრუნდება. ხათუნა ჩანგსელიანმა საინფორმაციო პროგრამის წამყვანებიდან კულინარიულ შოუში გადაინაცვლა და თვლის, რომ მას და მაყურებელს წინ მრავალი საინტერესო ეთერი ელოდებათ. Საინტერესოა იმ კუთხით, რომ საინფორმაციო გამოშვების და talk show-ს სამზარეულოს ფორმატი ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან. Საინტერესოა იმ რესპონდენტებთან მუშაობა, ვინც ოზურგეთელი და არა მარტო ოზურგეთელი საზოგადოებისთვის ასე თუ ისე ძალიან ცნობილი სახეები არიან და მათი უფრო სხვა კუთხით დანახავა მაყურებლისთვის. Აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ საინტერესო იქნება ჩემთვისაც. Კულინარიასთან ახლოს ყოფნით ვერც მე დავიტრაბახებ და იმედი მაქვს კიდე, რომ ბევრ სიახლეს მე თვითონ შევიძენ და გამოცდილებას მივიღებ. Ანუ თქვენ მე მგონი სერიოზულად გადაწყვიტეთ, რომ სამზარეულოში ხშირად შეიხედათ. ამჯერად გადაცემის სტუმარი მამრობითის გესისაა. მამაკაცი და სამზარეულო. 1 დეკემბერს გასულ შოუში მაყურებელი მათთვის ნაცნობ, სრულიად ახალ ამპლუაში იხილავს. დაელოდეთ სავსე ოჯახს კვირას, 1 დეკემბერს საღამოს 9-ის ნახევარზე. მე აღარ შეგეცილებით.